kaytarmış, şu tatsa diyor değil mi? İyi, Türkiye'de biraz kuyuyor, kaç şu. Avrupa şampiyonluğu da boyunca Kerem Bey. Haa, tabi gördü ya. Ekesler diyorum, gidip bir saniye, sen şimdi bakın, esin magara. Arsat şeyle bak, ekatlar arsat, ne uyutmuş? Bana etleti koyarız magaraya mı sopuluyor? İyi. Esen de hanım. Robert Skatkin okula. Ya böyle. Ya siz yapma değil mi? Batu Vicente Gazetele stadyonuydu. Es Sinem diyor ki, eser yukarı Batu Vicente. Demi de ona, her okul gizit modu var. Ot kimyanik zit. Es, es, Joel Grosch, Joel Grosch çarçayını kalkı. Çaz nekiliz kayın bir oyuna treba. Tam, giyas röv duyana kadar. Levas, ek kalkı dekstro. Uy, uy, Joel Grosch, Joel Grosch. Esari, Batu Vicente. Eser centri de, es ikneba, akarit. Nahe, akeden tasulu ki de, 8 კილომეტრი ყველაზე მაგარი ნაწილები კიდე აქ შენდება ესე უამრავი ხალხი ვინც იმუშაებს აქ, ითამაშებს აქ, გასასვლელად ჩამოვა აქ, ბიზნეს ცენტრი შეიქმნება აქ და დასახცება თქვენ რო გაიზდებით, ბავშვობაში ახალგაზრდობაში ფეხბურთს გაითამაშოთ, მე შემასახში რომ მოხდეთ და იმუშაოთ აქ და გაჩვენეთ რობერტ მომონახა ეს ადგილი. Ve ძალიან მაგარი სტადიონი. Ეს არის იგივე არქიტექტორი, ვინც გააკეთა უნივერსიტეტი ბათუმის ტექნოლოგიური, ადრე ყველაფერს უცხოელებს შეეძლო. ეხა ქართველები ვაკეთებთ ყველაფერს და ძალიან მაგარია. თავარია რომ ყველაფერი ავაშენოთ. და არავის არაფერი არ დავანგრევიო. ეს სტადიონი ძირითადად ნაწილი დაანგრიეს. დაანგრია ასლანბაშიძემ, გაწოვებული იყო სუპატარ ნაკლეჯი, რომელიც არაფერს აღარ ნიშნავდა. იმიტომ რომ ბევრი ხალხი რო არ შეკრებილიო. ყველა შემთხვევაში ადრე თუ გვიან ევროპისაც და შეიძლება სოფლიო ჩემპიონატსაც როცა იქნება ჩაატარებს საქართველოს. ბათუმს ამდენი ხანი არ ქონდა სტადიონი და ბათუმელებს ყველაფერი ჭირდება. ბათუმზე გაიზარდოს განევრცოს. ჩვენი ქვეყნის პრეზიდენტს გაუმარჯოს! არა, გაგიმარჯოს თქვენ ბავშვო, პრეზიდენტი დაივიწყეთ. პრეზიდენტი ვარშავომ ჯეტი თუ ვინმე ვარშავომ ჯე მაგარი მაგრა, მაგრამ რობერტი ძალიან მაგარ რაღაცებს აკეთებს. დია ძალიან მაგარ რაღაცები აზრები აქვს და მე ამ შემთხვევაში მართლა ხოთ ამათი ვეხმარები იმ ყველაფერში რაც აკეთებს. დავიწყოთ ახლა შენ საქმე ლაპარაკის ნაცვლად. აბა ბუს არ ვაქვს. აი ახალი საქართველოს ახალგაზრდა შენებლებია. მოდი აქა, მოდი აქა. მოიცა, აი მოდი აქა, მოდი აბა. მე ცუ პარალაპატკა. მე თორე იმდა ჩემს. Ne güzel. Ne güzel. Abi seviyorsun. Ne güzel. Ama çok.